აი, ძვირფასო მეგობრებო, გამომწერებო, ჩვენო მაყურებლებო, გთავაზობთ აი ეგეთი ახალი სტუდენტი, ლოკი, ვინც უყურებს ჩვენ პუბლიკაციებს, ათვალიერებს და თვალს ადევნებს. ნახეთ იქ ლოკი, უნგრული გვიჟლა, გამოვაქვეყნე სურათები ვირჯინიიდან ეხლა გამოჩნდა, აი ბორდერ კოლი. ხო, აი თითქოს მიხვდა რომ დავასახელე მისი ჯიში, მოვატრიალა თავი. ბორდერ კოლი იუნიორია ფაქტიურად, ჯერ 2 წლის არ არის. ხო და ამასაც ქვია ლოკი. ლოკი. რაო ლოკი, მოიხედე აქეთ, მაიხედე. აჰა, აჰა, პოზირება უყვარს ცოტა. აა ლოკი. ხო და დღეს პირველი გაცნობის დღეა, ესეთი აი მოიყვანეს ლოკი ჩვენთან. ხო და რა შეიძლება ითქვას, ნერვული სისტემა და ფსიქიკა ძაღლის აბსოლუტურად მომეწონა, ნორმალურია. ძალიან ნორმალურად იქცევა, ოღონდ ჭირდება, რა თქმა უნდა, კორექცია და დისციპლინარული კურსი. თავისი, ესე ვთქვათ, ბრძანებების შესრულებით, გვერდზე ნორმალურად სიარულით, აინტერესებს ახალი ადგილია, ახალი სუნები, აქ ყველგან ძაღლები და კატები დადიან ჩვენ უბანში, ამიტომაც არის ეგრე, შეიძლება ითქვას, ფარგლებში აღზნებული, არ არის ეხლა ძალიან გადაჭარბებულად რაღაც აღზნებული არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა, ახალი ემოციები, ახალი, აქ ირგვლივ ხალხი, მანქანები, ამიტომაც, გადააქვს ყურადღება სხვადასხვა ობიექტებზე. აი, მომავალშიც გავაკეთებთ ჩვენ ვიდეო რეპორტაჟებს, ვიდეოკლიპებს და მოგიყვებით ლოკის, ესე ვთქვათ, წინსვლაზე, აი იმ დისციპლინებზე, რომლებიც ეხლა ვახსენე. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.